გამოშვებაში მეცხრე არხის ეთერშია საინფორმაციო გამოშვება ECO. ახალ ამბებს სიროშა ანტონიანი გაგაცნობთ დღევანდელ გამოშვებაში თქვენ ნახავთ. ახალციხის საკრებულო კონსულტანტებს ხელშეკრულებით აიყვანს. სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნით სამცხე-ჯავახეთიდან ცხრა ადამიანი შიმშილობს. ახალქალაქში რეკრუტებმა სამხედრო ფიცი დადეს. საქართველოს ჯანდაცვის ახალი მინისტრი ზურაბ აზარაშვილი იქნება. ეკატერინე ტიკარაძის შემცვლელი პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა დღეს დაასახელა. ზურაბ აზარაშვილი ამდრომდე თავდაცვის მინისტრის მოადგილის თანამდებობას იკავებდა. მას აქვს დიდი გამოცდილება ფინანსების მართვის, არის ძალიან კარგი მენეჯერი. ჩვენ ამ მიმართულებით ძალიან გამოცდილი კადრი გვჭირდება, განაცხადა ირაკლი ღარიბაშვილმა. ზურაბ აზარაშვილი სამინისტროში დღესვე მივიდა. ის ეკატერინე ტიკარაძეს და თანამშრომლებს შეხვდა. მთელი სამინისტროს ბიუჯეტი არის დაახლოებით 6 მილიარდი ლარი, ეს არის მთლიანი ბიუჯეტის თითქმის მესამედი და ბუნებრივია ჩვენ ამ მიმართულებით ძალიან გამოცდილი კადრი გვჭირდება და მე ვფიქრობ, რომ ასეთი არის ბატონი ზურა. ძალიან დიდი პასუხისგებლობაა, უდიდესი გამოწვევებით სავსე სამინისტროს მართვა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი მხარდაჭერით და მთავრობის გუნდის ხარდაჭერით ჩვენ შევძლებთ მოკლევადიან პერიოდში ხელშესახები და მნიშვნელოვანი წარმატების მიღწევას. თბილისში ნაციონალური მოძრაობის მიერ სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნით გამართულ შიმშილობის აქციას სამცხე-ჯავახეთიდანაც შეუერთდნენ. ოპოზიციური პარტიის ოფისის ტერიტორიაზე გაშლილ კარვებში ხუთი პირი ახალციხიდან, სამი ადიგენიდან, ერთი კი ბორჯომიდანაა. ბორჯომის ორგანიზაციის თავმჯდომარემ ვახტანგ ქვათაძემ შიმშილობა პირველივე დღეს 21 დეკემბერს დაიწყო. სხვა მხარდამჭერ თან ერთად 23 დეკემბერს შეუერთდნენ ახალციხელი აქტივისტებიც. მათი მთავარი მოთხოვნაა საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის პატიმრობიდან გათავისუფლება. ახალციხის საკრებულო დამატებით ორ თანამშრომლებს მომავალი წლიდან ხელშეკრულებით აიყვანს. თავმჯდომარის მოადგილე ამბობს, რომ კონსულტანტები საფინანსო და ინფრასტრუქტურის საკითხებში მრჩევლები იქნებიან. ისინი წარმომადგენლობით ორგანოს მერიის მიერ შესრულებული სამუშაოების შემოწმებაში დაეხმარებიან. დავით ტაბატაძე ამბობს, რომ თვითმართველობას ისინი 4 წლის ვადით ეყოლება, სანამ მოქმედი საკრებულოს ვადა არ მოიწურება. მოთხოვნა საყოველთაო ცნობილია ჩვენი რაც არის. თავს კარგად ვცნობ ჯერჯერობით. ისეთივე არც თუ ისე მარტივი ამ გადაწყვეტილების მიღება, როგორი არც თუ ისე მარტივი სიტუაციაც არის ქვეყანაში. შიმშილობის პირობებში, როგორ ვიცნობ, ჩვენი პრეზიდენტის გამოშვებაა. მთელი საქართველოს შიმშილობს, ჩვენ სოლიდარობას ვუსხავთ ჩვენს ქვეყანას. იმ ხალხს, ვინც შიმშილობს, უგაწლებია. ახალციხის საკრებულო დამატებით ორ თანამშრომლებს მომავალი წლიდან ხელშეკრულებით აიყვანს. თავმჯდომარის მოადგილე ამბობს, რომ კონსულტანტები საფინანსო და ინფრასტრუქტურის საკითხებში მრჩევლები იქნებიან. ისინი წარმომადგენლობით ორგანოს მერიის მიერ შესრულებული სამუშაოების შემოწმებაში დაეხმარებიან. დავით ტაბატაძე ამბობს, რომ თვითმართველობას ისინი 4 წლის ვადით ეყოლება, სანამ მოქმედი საკრებულოს ვადა არ მოიწურება. საკრებულო მოგესენებათ არის ეს ორგანო, რომელიც არის არჩევითი, აქ არ არის სპეციალისტები გათვლილი მაინც ამეთ რა სპეციალობის ადამიანი უნდა იყოს. როდესაც ინფრასტრუქტურაზეა საუბარი, არსებობს იქ ისეთი საკითხები, რომელსაც კონკრეტული სპეციალისტი ჭირდება, რომ იმართულები თქვენ მოგესენება ჩვენ მაკონტროლებელი ორგანო ვარ და ზუსტად უნდა გქონდეს ეს ინფორმაცია, რა კუთხით უნდა შევამოწმოთ. დანიშნულების ადგილის მართვის ორგანიზაციამ ადგილობრივ სამოქალაქო სექტორს ერთწლიანი მუშაობის ანგარიში წარუდგინა. შეხვედრას ესწრებოდნენ ტურიზმის სფეროს და მედიის წარმომადგენლები. ანგარიშის მიხედვით მიმდინარე წელს ორგანიზაციამ განახორციელა USAID-ის და ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მიერ დაფინანსებული პროექტები. შეიმუშავა 12 ტურისტული მარშრუტი, მონაწილეობდა ფესტივალებსა და გამოფენებში. რეგიონში 240 კვადრატული მეტრის საფეხმავლო ბილიკიდან 180 უკვე მარკირებულია. 60 კვადრატული მეტრის მონიშნა კი მომავალი წლის აპრილში დასრულდება. ხელმძღვანელის დავით მუმლაძის თქმით, მათი მიზანია სამცხე-ჯავახეთში მეტი ტურისტის შემოყვანა, რეგიონში რამდენიმე დღით დაყოვნება და რეგიონში მეტი თანხის დახარჯვა. წლიური ანგარიშის წარდგენისას რეგიონის საიმიჯო ვიდეორგოლი აჩვენეს, რომელიც სამცხე-ჯავახეთის ბუნებას, კულტურას, გასტრონომიას, ღვინოს, სამთო და ეკოტურიზმს აერთიანებს. ჩვენ წარმატებით მიგვაჩნია, რომ რეგიონის ფარგლებში განახორციელეთ საკმაოდ მნიშვნელოვანი პროექტი, რაც გულისხმობს რეგიონის მასშტაბით ეკოტურიზმის განვითარების ხელშეწყობას,
მოეწყო მარკირებული ბილიკები, რითიც უკვე გაზაფხულიდან შეიძლებათ ისარგებლონ ტურისტებმა აღნიშნული ბილიკებით. ასევე აღნიშნული პროექტის ფარგლებში გავიმარჯვეთ მეორე პროექტში, რაც გულისხმობს დამატებით აღნიშნული ბილიკების პოპულარიზაციას, ვიდეო რგოლის გადაღებას. 2-3 წელია, რაც არსებობს DMO. ანუ ერთიანი ორგანიზება მოხდა ჩვენი კუთხის ტურიზმის. ანუ ეხლა უკვე ჩვენ ვიცით, რომ მთელი მესხეთის ტურიზმი ერთ სივრცეშია მოქცეული და აბსოლუტურად ყველა მიმართულების სფეროს ინტერესის ადამიანი, რომელსაც ტურისტთან რაღაცა შეხება აქვს, თანამშრომლობს DMO-სთან და ჩვენი კუთხის PR და პოპულარობას ახდენს. და ამჟამად ყველაზე საინტერესო ის არის, კონკრეტულად დღეს განვიხილეთ საფეხმავლო მარშრუტები, რომელიც ჩვენ კუთხეში ერთგვარი ყამირია. მოყვარულებს თუ არ ჩავთვლით, პროფესიონალ მოლაშქრები ჯერჯერობით არ დადიოდნენ. ახალქალაქში უფროსი სერჟანტი ზაზა ფერაძის სახელობის საწყისი საბრძოლო მომზადების ცენტრში სამხედრო მოსამსახურეებმა სამხედრო ფიცი დადეს ინფორმაციას თავდაცვის სამინისტრო ავრცელებს. დღეიდან ისინი საკონტრაქტო სამხედრო სამსახურს საქართველოს თავდაცვის ძალების სხვადასხვა ქვედანაყოფში გაივლიან. რეკრუტებს კურსის წარმატებით დასრულება ცენტრის მეთაურმა მიულოცა. რეკრუტებმა საწყისი საბრძოლო მომზადება ახალქალაქში 8 კვირის განმავლობაში გაიარეს. მათ ტექნიკური, კავშირგაბმულობის, სამედიცინო საცეცხლე და სამწყობრო მომზადებასთან დაკავშირებული უნარები განავითარეს და საერთო საჯარისო წესდებები შეისწავლეს. მე და მეულოცო სამხედრო ფიცის დადება, მათ გაიარეს სხვადასხვა ტიპის მომზადება და როგორც თქვენ ხედავთ, ძალიან მკაცრ კლიმატურ პირობებში, მაგრამ ხელი არ შეგშლია იმაში, რომ ჩვენ გაგვეტარებინა ის პროგრამა, რომელიც იყო დაგეგმილი. დღეს არის მნიშვნელოვანი დღე თითოეულ ჩვენთაგანისთვის. არის ცხოვრების ახალი ეტაპი, რომელთვისაც ვემზადებოდით 8 კვირის განმავლობაში. არის ძალიან მნიშვნელოვანი და ახალი ცხოვრება იწყება. ახალციხის მთავარი ნაძვის ხე აინთო ცენტრალურ პარკში მოეწყო საახალწლო სოფელი, სადაც საახალწლო საშობაო თემაზე შექმნილი ნახატების, რეწვის ოსტატების ნამუშევრების, სუვერნირების გამოფენა გაყიდვა გაიმართა. გაიმართა კონცერტი ესტრადის ვარსკვლავების მონაწილეობით. ღონისძიება დაგეგმილია 28 დეკემბერსაც. ამით დასრულდება საახალწლო პროგრამა. წინა საახალწლო სამზადისია სამცხე-ჯავახეთის სხვა მუნიციპალიტეტებშიც. ნინოწმინდასა და ახალქალაქში დადგეს ნაძვის ხე, მორთეს ქუჩები საახალწლო აქსესუარებით, მოაწყეს სცენა, საშობაო ბაზრობა და გასართობი სივრცეები. განთავსდა ხის საახალწლო სახლები, ფოტოგადასაღები, სტენდები და ინსტალაციები. საქართველოში კორონავირუსით ინფიცირების 986 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. გარდაიცვალა კიდევ 71 პაციენტი. ახალი შემთხვევებიდან 15 სამცხე-ჯავახეთში გამოვლინდა. ამ ეტაპზე 5070 ადამიანი მკურნალობს საავადმყოფოში. მძიმე პაციენტია 1269 პირი. ხელოვნური სუნთქვის აპარატზე იმყოფება 294 პაციენტი. სამცხე-ჯავახეთში ერთ დღეში 8 პირი აიცრა. გამოშვების დასასრულ სამინდის პროგნოზის დროა. სინოპტიკოსების სამცხე-ჯავახეთში ტემპერატურის მცირედით მატებას ელიან. ხვალ 28 დეკემბერს ახალციხეში დღისით მაქსიმალურ ტემპერატურას 8-ს, ღამით კი -2 გრადუსს უნდა ველოდოთ. ბორჯომში დღისით 10 გრადუსს ვარაუდობენ, ღამით კი -4-ს. ასპინძაში ტემპერატურა ღამით 8 გრადუსამდე გათბება, ღამით კი -4 იქნება. ადიგენში ღამით ტემპერატურა -5, დღისით კი 6 გრადუსი დაფიქსირდება. რაც შეეხება ჯავახეთს, ახალქალაქში ღამით -11 და დღისით 2 გრადუსი იქნება. ნინოწმინდაში სინოპტიკოსები ღამით -12 და დღისით 2 გრადუსს ვარაუდობენ. აბასუმაში დღისით მაქსიმალურ ტემპერატურას 5 გრადუსს, ხოლო ღამით -2-ს ვარაუდობენ. ბაკურიანში დღისით 6, ღამით კი -10 გრადუსია ნავარაუდები. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში ღამით 1, დღისით კი 9 გრადუსი იქნება. დღეისათვის სულ ეს იყო, ჩვენ ერთმანეთს კვლავ ოთხშაბათს შეხვდებით. სტუდიაში სირუშო ანტონიანი მუშაობდა. მადლობა, რომ გვიყურეთ. ნახვამდის.